მე მინდა გამოეხმაურო ნატოს გერეონდივნის განცხადებას, რომლის თანახმადაც ალიანსი აპირებს ახალი სამხედრო ბაზების განთავსებას აღმოსავლეთში განლაგებულ წევრ სახელმწიფოებში, აღმოსავლეთ ევროპულ სახელმწიფოებში. ეს განცხადება მიუხედავად იმისა, რომ პირდაპირ საქართველოს არ ეხება, მიანიშნებს იმაზე, რომ ცივილიზებული სამყაროს პოზიცია რუსეთის და რუსეთის აგრესიული პოლიტიკის მიმართ ხდება დღითიდღე უფრო მკაცრი. ამ ისტორიულ ვითარებაში, რომელიც როგორც რისკებს, ასევე შესაძლებლობებს შეიცავს საქართველოსთვის, საქართველოს სასიცოცხლო ინტერესია, რაც შეიძლება მყარად დაფიქსირდეს ცივილიზებული სამყაროს მხარეს და უკრაინასთან, ასე ვთქვათ, მოიაზრებოდეს ერთ პაკეტში. არჩევანი ჩვენს წინაშე არის ძალიან მარტივი. ან ჩვენ ვართ ცივილიზებული სამყაროს მხარეს, ან ამ ცივილიზაციის მტრების მხარეს. სხვა არჩევანი საქართველოს წინაშე უბრალოდ არ არსებობს და სწორედ ამ ვითარებაში საქართველოს მთავრობა ძალღონის არ უშურებს, რათა მოხდეს უკრაინისგან საქართველოს დისტანცირება, განცალკევება. თქვენ გახსოვთ პრემიერ-მინისტრის მრავალი განცხადება, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. მან რამდენიმე დღის წინ იგი შეეცადა, შეცდომაში შეიყვანა ჩვენი საზოგადოება იმასთან დაკავშირებით, რომ თითქოს ჩვენ არ ვართ ევროკავშირის პარტნიორები, როცა ევროკომისიამ, საგარეო საქმეთა მინისტრებმა და შემდეგ უკვე ევროკომისიის სპიკერმა დააზუსტა ევროკომისიის გადაწყვეტილება, რომელიც მოუწოდებს როგორც წევრ სახელმწიფოებს, ასევე პარტნიორ სახელმწიფოებს, რათა არ გამოიყენონ ის შესაძლებლობები, რაც შეიძლება აღმოცენდეს აი ამ რუსეთის მიერ სანქციებიდან და არ დაიწყონ რაღაც ესეთი ოპორტუნისტული ვაჭრობა რუსეთთან. ღარიბაშვილმა აღნიშნა, რომ ჩვენ არ მოგვსულია წერილიო და ამიტომ საქართველო არ მოიაზრება ამ ყველაფერშიო. ახლა მართლაც ეს არის სიმპტომატური და საგანგაშო ტყუილი, რაც არ ახალია ჩვენი მთავრობისგან, რადგან საქართველო ფორმალურადაც არის პარტნიორი სახელმწიფო ევროკავშირისა, ასოცირების ხელშეკრულებით ასე არის. გარდა ამისა, საქართველოს მთავრობის ოფიციალური პოზიციაა, რომ იგი მოიაზრებს საკუთარ თავს ევროკავშირში გაწევრიანების კანდიდატად. საქართველოს სურს ევროკავშირში გაწევრიანება. ასე რომ საქართველოს ნამდვილად ეხებოდა ეს განცხადება. სხვა საკითხია, რომ თურმე ირკო ღარიბაშვილის განცხადებიდან, რომ საქართველო თავს აღარ მოიაზრებს პარტნიორად ევროკავშირისა, დე ფაქტო ასე არის საქმით, რეალური ნაბიჯებით საქართველო შორდება დასავლეთს და იგი დე ფაქტო უბრუნდება რუსეთის, ასე ვთქვათ, ორბიტას.